მოგესალმებით მეგობრებო. როდესაც გადაწყვეტ ქრისტიანულ ცხოვრებას, იცოდე რომ ეს არ არის უმტკივნეულო გზა. როგორც ზირაქის სიბრძნე გვაუწყებს, ეს არის ტანჯვის, გოლგოთის წუხარებით სავალი გზა, მაგრამ თავად იესო ქრისტე გვეუბნება ამის დასასრული რა არის. ნეტარ ხართო თქვენ, რაჟამსო გდევნიდნენო, გყვედრიდნენო, გლანძღავდნენო, გაჭირვებდნენო, მხიარული იყვენითო, რადგან სასყიდელი თქვენი დიდი იქნება ცათა შინაო. ქრისტეს არ ვთქვამს ჩვენთვის და არ აღუთქვამს უმტკივნეულო და მწუხარების გარეშე გასავლელი დღეები. ქრისტიანობა მძიმეა, რთულია ერთის მხრივ, მაგრამ გვირგვინი განუზომლად უფრო აღმატებულია. ასე რომ თუ გადაწყვეტ ქრისტიანობას, წუწუნის გარეშე მიიღე და იყავი უფალთან ერთად ბედნიერი, თუნდაც იმ განსაცდელების ჟამსაც. გაიხარეთ.